А вроде да хе. Альтернативной медицины здесь. Да. Хочет греши, грцел дева, да? Эхла укое... Хайз дре. Хайз дре, хо. Ну, цена блоктан шедаребит, беврат упро, гамукле улида, беврат упро, рогор питхра. Чем твис? Плюс альцмуно, альтернативной медицины, сперос шевехебит, это сари. Чумца? Кацата джада кропа. Imi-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 
კონკრეტული პრობლემების სამკურნალო. ნამდვილად. ასეთი იქნება ერთ-ერთი სამკურნალო საშუალება ჰომეოპათია. და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს ჰომეოპათ გია ნატარეიშვილს სათქოს სტუდიაში. გამარჯობა. დავდადით. თქვენ მწურველები არ მოგიყვარეთ. რა სიტყვით ისე თქვენ მწურველებს ძალიან მოკლეთ? ალბათ ნებისმიერ მეთოდს აქვს თავისი ადგილი პროცენტულად. მე არ ვიცი მწურველებს რამდენი პროცენტი ეკუთვნის, მაგრამ ჩემი აზრით არც ისე დიდი. მაში ჰომეოპათიაზე ვისაუბრეთ, რომელსაც წარმატების ბევრად მეტი კვლევა. ხო, ბევრად უფრო მეტი პროცენტი ეკუთვნის, არ ვიცი, ალბათ 100-დან 100-დან რამდენი? ასიდან 30-40. როგორ მიყარს ესეთი რეალისტი და შეიძლება ცოტა მეტი შეიძლება ცოტა ნაკლები გაჩნია და ვოდი. Ну, ეს ფარგლებიც არ არის ცოტა, ახლა მე თუ გითხავთ, ჩვენ ახალგაზრდა. აი, ეს არ არის ცოტა, ეს ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი, ძალიან. აი, ჩიკამ ახსენე სიტყვა ჯადოქრობა. რომ არ გვეგონოს ჰომეოპათია ჯადოქრობა, რაც ბევრს გონია, ძალიან მოკლედ აგვიხსენით რას მოიაზრებს ეს. იცით, ალბათ გააჩნია ადამიანის ინტელექტს, გააჩნია დონეს, ზოგიერთის ჯადოქრობა არის, ზოგიერთის ალბათ რეალობაა. რატომ იცით? იმიტომ რომ ჰომეოპათია წამალი არ შეიცავს იმ ნივთიერებას, რისგანაც მზადდება და თან არა მარტო არ შეიცავს, არამედ რაღაცა საოცარი რაღაც არის, საერთოდ შიგნით ერთი მოლეკულაც არ არის, თქვათ, ერთ, ნუ 100 ლიტრა წყალში. მაგრამ ის არის ამ დროს სამკურნალო. არ შეიცავს იმ ნივთიერებას, რისგანაც მზადდება. ხო, ხო, ნონსენსური განცხადება. აბა, ეს არის. მე დაგვიშალეთ ხა ეს მოლეკულებად დაგვიშალეთ. მარტივად ძალიან მარტი პასუხი აქვს მაგას. იცით, თუ დავიჯერეთ ჩვენ დღეს ფიზიკოსებს, მეტმეტეს кванტურ ფიზიკას, кванტური ფიზიკა ამბობს, რომ სამყარო შეიქმნა არაფრისგან, ხო, რაღაცა ნაწილაკი იყო ძალიან პატარა და ის აფეთქდა. დიდი აფეთქების თეორია. კი, თეორია, მაგრამ რადგანაც დიდი აფეთქება თუ იყო, მაშინ აქედან გამომდინარე ჰომეოპათიაც ძალიან რაციონალური მეთოდია. თუ არაფრისგან შეიქმნა სულ ყველაფერი, значит სულ ყველაფერი ის არაფერი და არაფერი ის სულ ყველაფერი. ეს ფილოსოფიური ბატონი. აქედან გამომდინარე უნდა. თუმცა ფოთლებს ხო აგროვებთ? ფოთლებს არის ფიტოთერაპია. არამატო ფოთლებს ის. აბა ჰომეოპათიაში რა შედის? ხამები, რატო არ ახსენებთ სიტყვა ხამებს? არამატო ხამებს. მე მგონი რომ რაღაცა ბუნება რასაც. აქედან გამომდინარე სულ ყველაფერი ხამია, იცით, გვირილა ხამია, კრაზანა ხამია, გაჩნია რამდენ რაოდენობას მიიღებთ. შაქარი ხამია. სამკურნალო ხამები, ხო? ნებისმიერი ნივთიერება რაღაც გარკული რაოდენობით ხამია. კონკრეტულად ხო იყო, რა აი მეფეები აი ესე ამბობდნენ რაღაცა ცოტა შხამსავდნენ, რომ ვიღაცას რომ შეეპარებინა შხამი, მერე იმუნიტეტი ქონოდათ ამისად. აი დაახლოებით იგივე ლოგიკაა ამ წამოთან მიმართებით. ძალიან მგავს, იცით, ამ ლოგიკას, იმიტომ რომ მე პირადად მაგას გაკეთებული ერთი საინტერესო ცდა ბიოლოგიის ინსტიტუტში ვირთხებზე. ვირთხებს, ну, ეს ნატოს პროგრამა იყო, ეს სვის დაიყურა მე მონაწილეობ მივიღე მაგაში. ნატოს პროგრამის ეგიდით იყო ეს ცდა, ну, რატომღაც ჯარისკაცებს მოემატა ეპილეფსიის პროცენტულად რაოდენობის შემთხვევები. და მაგის შესწავლა დაიწყეს საქართველოში, შვეიცარიაში და ამერიკაში. და ну, ერთ-ერთ ასეთ სტაში ეს მივიღე მონაწილეობა და გასაკეთებდნენ, ისეთ იღებდნენ, თქვა 30 ვირთხას. და უკეთებდნენ რაღაც გარკულ სპეციალურ შხამს, რომელიც იწოდა მე ამ თქვათ შეტევებს, ელექსირ შეტევებს. და ნახევარი საათით ადრე სანამ გაუკეთებდნენ აი ამ შხამს, შეუყვანენ რაღაც მიკროდოზებით, ნემსის სახით. მე ამ ვირთხებს ვაძლევდი ინფორმაციას ამ შხამზე.
ai să te ar materialul informației, dar ucă te de nu că am șcam organismul e comzat romii voi ștami da. Anu imunitate imunitate se imunitate e că ți-o probat să interesul tema, ai să te nebisme nite barușeme de organiși, e sare antigeni, horomis, șemo vide garedan. Dar antigenze organismul da gamo imișeau antisheuri, oni sunt da ebzelo sam antigenz. Ai mai rugat ucă te cuate informația și ucă ne are dozebit. Organismul gamo imușeva antigeni. Ai mai Taras, rast și ceva imiș cam smeri. Tu cuate rugur, ițos, anat gureps, tu ai la proces. Da, or cuate ise, e cifru anat gureps. E cifru, ne e hlam, zalian șor sau o tru da, vizot, axna. Rugur mușeobs, gomiopati organism. Aneitrale, aneitrale. Mas nerti concretul imagalit, si saput o zarogan, hoț, cu at avirtiu, trai merti dava debata, urna lobis principi, a unde ne pazi popularul dava deba, romedeți o zic arvișe de gheață. Am întâmplat să scot am bolot sveși, să recuci nanslavi, alergiuri de la deli. Și e nerin, magari. Ai cuci nanslavi, să cot ca o țelă politică. Nu, practic, pot să scot asta. Fale viru da cuci, dacă ce aș vrea să dori, nu ca să polițiști, da, dar așa ce stăvit. Nu ar să vă scot gomeopatia și ședis în Reodena, da să heleba țamvis, zoga dat exim atasi țali, și eleba sota metiți, dar am suhul ăla țal țal că țamul, s-a scrat zgarcul, te-au ieșit da nici nu, zoga e atit cu at curnal șederi lobas, zoga e atit cu at ași lobas, zoga e atit cu at surdos, da, zoga e stă, chide, nu, cu at alergiul vrea să le-ar cu procesul. Pată nu ghia, homeopatit, curna lobis, dros, ședegi romivi, hot, hangzrivi periodia, sa ciro, ho, es o bală homeopat sa acus net cu amiro. Astrapi efecte are acus homeopatit? A, rugur are acus, e cit, rog, că nu e cu ce impacienti, de ce îngreși, e scolut, în ce mi nezobeli rogofili, ho, ne tu când cu atigive dava de la sa clinica și ce vă dam ce de sertitve, sa și gicunem, tot veși. Anu are să smartal rodidi, hnis mai. Ești încă de martele, mi-am încă de sot are martele, pentru că ești tot metcan, mi mog să vezi se traude ne vezi samo, sau șeilva im samo gamoeți, era gazgar cu reacție. Nicolo, i crebu pro. Da, mi greci ro caude tot metcan sfara ca să zic, dar nu știu. Nu problema, bat nu gheo, vi knebi gherci tu ase. Tu. Cum ești pe prima sartă, ce de tu dacă ezi, nu mă otim gheci. Anu, aseti metodit, da strapeba, ho, da cicareba și izleba. Cam ui procese izdros, nu e tot cât grip izdros. Ce am văzut de gomeopatie, samos, hovel tot cu cucietul, hovel la cucietul. Da, e clips, si cred că tormoz se zbavește, vedet? Da, e clips, ca toți dați hrană pe unde, vazdev, tot la hrăsaci. Da, e clips, tot dați hrană pe unde, da, vazdev, tot la hrăsaci. E sari princip, e zic, Rusul Zarin care a zis, ce mă luci, ce mă reji, ce mă huji, ce mă ceași. Rab, azi rishart, im homeopatul preparat ebze, mai zis, tu tchouze, tumca, în companie, vis romlebi țarmina, da, vas, romlebi orientire bulebi arian, pune brief componente, vis romlebi țaptea kepsiri, da, vai, mi-am gălte, te-ai scot țade de viride, eseti preparati. Ძალიან ლამაზი და ძალიან წვრილი ბურთულები იყო, იყო გრიპოზული მდგომარეობის დროს და უნდა მიმეღო 40 ცალი ერთ მიღებაზე თუ რაღაცა თუ და სულ იყო 400. მე რო ნახე პირველად, მეც გამეკვირდა. ოთხი რამე ხო არ შეიშალა. ხო. ამ რაოდენობით რო უნიშნავენ. ისეთ პასუხი ძალიან იოლია. მე არ ვიცი ვერ გეტყვით რამდენად კარგად მზადდება ის სამალის უყო თქვა რაღაც გარკულ წამოს ჭიდო რაღაც გარკულ თავისი დამზადების ტექნიკა ხო გზა მე არის რომ ფირმაზე ელაპარაკი და როგორ ამზადებს ხო მაგრამ როდესაც ასეთი დიდი როცა კომპანიაზე ელაპარაკი და სოფლიოს ქსელებში იყიდება შეიძლება იქ სანდოობას თან კონდეს ადგილი როცა ამ ხელა მას თუ იმ წამოს აწერია შემადგენლობა და ის შემადგენლობა მე საბებო იმ რაც შეიძლება ასე გინდა რომ
Mă fi magazinul, rot, ca și specialisti, românziți, am șemat gândul, biscuit, arsi, razem, cum e de fapt, șemat gândul, da, ai un pacient, concret, o ce ești deba, e șemat gândul, tu, magazinul, șemat gândul. Tu corectire, bă, ești la mine, kit hot, tu, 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 am preparat, am zis, da, bă, stau și concretul, e siax. Este se birat, cargo, se acerte, se arise doneze, da, genili, tu, tu, ai rogot, calca ulie chimie, rahat, tu, le bebe, sunt standardi, se arise, se arise, standardi, se arise, Ես գոմեոպաթի պրակտիկոտ նեբիսմեր քաղաքի դեսուղի արի դա իղո դա ձալիան պարտոտ իղենեմ գոմեոպաթի ես իմ դույչի սայցուտ սամանտղուպրելու արի ստացիոնարելի սարաս մարտով գոմեոպաթի որից ամլիտ կուրնավին կի ուշելաց մետ ուտ Indoeli, americani, au salvat ce am zis, se mama când ai fost organizat, eti de aici informația s-a sclopt. Alu, dozire, bă, dragă, ca să susții, dozire, bă, dozire, bă, e super profesionalism, zi, dacă mă gândesc. Patologia, mi-am pus să-i concretul, tram de nume, megobari, HRT, visaubre, promotanat, sumă, scamati. Am sori, țiretlovani șuili. Da, ares, tau gadaclul, homeopatism, mim de vari. Mă arăt arbitri romel homeopate când te-am dat din magram. Ne bismeri de avade bistros, holot homeopate este irenev zbaușe. Păi la prisus. Mă ore mego barim cos romelit, tavi sacmo seriozul de avade bibs, holot homeopate e tim. Da, srulda, da, srulda imitirom, tu cat, chirurgiul ce are vada cer, da, muzdil, adamienis problemat, bașe bi kid, ai, holot homeopate e, sacmarisi, avragat să șem hrăbi. Vizit, nasel ropili, holot dres, am fala, am gușin. Andres, ai ca ar fi cnevode, pentru că sunt pacient, nu i-ar gămi și-l din obrama. Rigi, cnevode, i se dați Rigi, atunci când am sucă. Rigi are, tu ai sucă profesionalizat, dar nu-i de voli, procentul, ti ce e procentul, ce am scris, ai ramdeni procente și el, bai, hoșe de genie, tu atunci Rigi dat ves. Mare, ți-mi agramă. Tavarierul, nu e procente, e jos DD. A, nu, tu ești cu teharul, hoci, tu ori vesi pe nebe, nu? E că e censul, clasicul meu, homeopatie, și reaptul ca să se țineba e quadre, pacientii tu s-au dat la zgar cu usfața noastră, cu homeopatie, mă gândesc, ar fi bun loc de aici, zogeti cu homeopatie, e quadre, se hlămușe obs. Nu, ce am mers iar mușe obs, mentor, modis pacientii, tu ca tast, nu, da, va de boli, da, gormone bzeda, ima hormoni romovus, nu, smog de la. A când am gândit, am eu uțul, ce am zis, mi se mi-a zis, ucoreb, ședex, uke trocteo, mi-am gormon, ucoreb, da, și el vrea să-i tabze, să ai tot mai mult. Pactobre, dreptacul urbe bazia mai înțeagă bulico, da, e chimist profesionalist. Pe urma urbei, cer să magalitat. Tum cu nou, homeopatia, mama ca ție sușul, bas congratulat, azi o spermie. Ok, îmi hoț, în asta urmă galopti, o trebuie să zic, nu, didic za, to e ce le-a dat ce des, raz, galopul, era de not febis. Gomeopatia, roașei sau stăpân de gomeopatie, sau mai multe, romani, nu dăm zada, rara sa horce, rara sa travis misia sa asule. Da, vizit, fizicii na gaunde, gaunde, tu ești ara peria, ești ara energie, materia ure, avare, sinabile și ești, albat, plate se ara, nu dau arcoate se ara, materia ure, deci dar cei care au garculi schivi. Ale este scris roșie de organiști, de polulopsi, mizan, srazeți. Teba, ho. Deci, în mizan și teba, dar greu. Dacă ne-am gândit, care e ucnaori s-a interesat, cneba, este ti, erti Nobelis premianti, o zalian snobili, quantum mecanicis mama, vine Schrödinger, romelic, cersul Adamians, Klaus, ara u energia, ba, ara met zedmeti energia. Pe nebismeri, da, o debari, zedmete energii, da, grobi, spagde. Dar rodi se ce nu tușeuze, ce nu am energie, gamul opt organismidan, titon organizit, da, i se ustavi
Talvis Cornavolo, n-am Cornavolo. Da, nu e să interesat să ne vei să șe din Gericers, ce în Bavșo vidam, Grisne, de un nebun, în ce în Alsov, da, sa ce mă ducem, trimestui sro, mă uviți o tes energie, șe din Gerian Bobsro, este tru informațiari, ce în Alsov, sa ce mă ducem, trimestui sro, de energie mă ușor, da, mega locate ți stebi, da, ce în ce felit stebi, da, se home locate. Am, nu, mana haro, ședingeri martale. A când era un dinar? Ce realuri paciente bi posabă mi divorță? Paus, da, ce me vic ne vic argi, cam huma nebeli am gătuiesc. Tu acu se apăcătură, ședec că homeopati urți. Am răbis cronicul e anginis da să zileva. Tu aris, asa tu ca... Elis probleme bi scone. Ce-a încisat? Săr, tot, vizite, ne bismeri echime, vin siți, gomeopate, vin თავისთავად გასინჯა გომეოპათია ერთი ხმით უყოეთვის რომ გომეოპათია არის პირდაპირ იმ და ქრონიკულ დაავადებისთვის იმიტომ რომ ამბობენ რომ ხანძილი ვიდრე ჭირდება ქრონიკული დაავადება ცოტა რთული სამკურნალო წავე პროცესი უფრო რთული სამკურნალო ზოგადად ქრონიკულ დაავადებას ქრონიკულ სურდოსაც კურნავს კი კი ქრონიკული ძალიან საინტერესო არის არის რაიმე დაავადებები რომლის დროსაც საშიშია ჰომეოპათიური პრეპარატები კერ როგორ არ არის ალბათ ბევრი დაავადება იქნება სადაც საშიში იქნება ნუ პირველიც ალბათ მაგსენდება ეს გაფანტული სკლეროზი საშიში არის მაშინ როდესაც ეს თქვა პროფესიონალ ხელში არის ეს მეთოდი აი ყველაზე უნივერსალური პასუხია ეგ სიგნალები რაღარ გამოასწორე ეს აგრესიას არ ყნავს საბატონო ხალხი რა და მე რა დაურიგე ამ ხალხს მიასწორეთ მე ერთი 15 წლის ვიყან ილია მეორე მითხრა თუ ყნავს აგრესიას მოდი გავაკეთოთ დიდი რომ წესამოდი და მივასხათ ამ ხალხს მე რა გითხარი მე ზუსტად ერთად უგემურია ხოლმე ცოტა თუ დაატკოთ კიდე თქვენ პრეპარატებს უფრო უგემურია ეს შაქარზე მზადდება ან სპირზე მზადდება просто რა წყალზე რომ დაამზადო არც მაშინაც იმოქმედებს უბრალოდ რაღაც გარკვეულ პერიოდში გაფუჭდება ისეთი ჰომეოპათიური პრეპარატი გააქვს რომ ადამიანებს კითხვის სურვილი მოუმატოს და გაუჩინოს მაგას თუ რაღაცას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო განგვანათლეთ ჰომეოპათიაში. ვიყავით ჯამთელები და დათო ტურაშვილი მოვა ახლა და მოგვიყვება ძალიან რეალურ ამბებს.